კიდე ერთხელ მოგესალმებით. ანუ დღევანდელი ჩვენი თემა ეს წვრთნის მეთოდიკა არის გაგრძელება გიორგის თემისა, რომელიც ვარჯიშის ოპტიმიზაციას ეხებოდა. და უმეტესობა თქვენგანს ახლა ხედავ ხო, ვინც არის შემოსული და საერთოდ ყველას, ვისაც გავლილი აქვს პირველი მეორე დონე, ძალიან ბევრი ნაცნობი საკითხი შეხვდება. და ამიტომ არის რაღაც თემები, რომელსაც საკმაოდ ისე გავივლით რა, სწრაფსრაფად, რომ ასე ვთქვათ, იმ თავარზე მივიდეთ, რაც მე შეიძლება გახდეს კითხვების და კამათის საგანი რა. მაგრამ აიც ლოგიკაში რო ჩავჯდეთ, შეიძლება ესეთი რაღაცებზე მოგვიწიოს თავიდან ლაპარაკი, რაც ალბათ ყველა ვიცით. დავიწყოთ თავიდან, მოდი გამოვიყვან პრეზენტაციასაც და გავყვეთ ესე ნელ-ნელა რა. ესე იგი, წვრთნის მეთოდიკა. დავიდან დავიწყოთ აი სტილები. ორი სტილი არის ცნობილი, სამწვრთნელო, ეს არის მწვრთნელზე ორიენტირებული და მოთამაშეზე ორიენტირებული სტილი. აღარ გავაგრძელებ დიდხანს ამაზე ლაპარაკს. თავარი მახასიათებლები კიდე აქვს, მაგრამ ნუ ძირითადები ავიღოთ სამ-სამი. ეს არის სწავლა ვარჯიშებით, მითითება და მზა პასუხები რა. ანუ აი ამ სტილს როცა ვხმარობთ წვრთნისას, მივდივართ მომზადებული ვარჯიშით, გაგეგმილი გვაქვს ყველაფერი, სათამაშო არე ის ვარჯიშები, რაც უნდა გავაკეთოთ, რა ინვენტარი გამოვიყენოთ, დროში გვაქვს კაცრად გაწერილი და ასე შემდეგ. ვიძლევით მითითებებს, ანუ რაღაცა პრობლემას ვქმნით და ჩვენ თვითონ ვაძლევთ მოთამაშეებს ამაზე პასუხს რა. ვეუბნებით, რომ აი ეს, აი ამ შემთხვევაში ესე უნდა მოიქცეთ. ითამაშოთ ხელით, ფეხით, მარჯვნივ, მარცხნივ, ასე შემდეგ რა, ჯგუფურად, გაშლილად და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ თვითონ ვსვავთ კითხვებს, ვიძლევით მითითებებს და ზაპასუხებით ჩვენ თვითონ გვაქვს. მოთამაშეზე ორიენტირებული სტილი განსხვავდება, ეს არის უფრო თამაშების მეთოდებს ვიყენებ, თამაშებს ვიყენებ სასწავლად. ეს არის რაღაც ადაპტირებული თამაშები, მოდიფიცირებული. შეიძლება პირდაპირ რაგბი იყოს, ფულ კონტაქტი, მთლიანი ყოველგვარი რაღაც ასე ვთქვათ ცვლილებების გარეშე, მაგრამ როგორც წესი რაღაც ადაპტირებული თამაშები. მართვადი ქაოსი, ანუ ქნით სიტუაციას, როდესაც მოთამაშეებმა შეიძლება ბევრი შეცდომა დაუშვან და ჩვენ დაუშვათ აი ამას, არ გრძალავთ, ანუ არ უშლით შეცდომის დაშვებას მოთამაშეებს, უბრალოდ ვცდილობთ, რომ მართოთ ეს პროცესი ჩვენი დროული და მოკლე და სხარტი ჩარევები. და რაც მთავარი არის, განსხვავებით წვრთნელზე ორიენტირებული მიდგომებიდან, აქ ჩვენ არ ვაძლევთ ზაპასუხებს იმ პრობლემებიდან გამოსავალს, რომელიც იქნება მოედანზე. მოთამაშემ თვითონ უნდა გააკეთოს არჩევანი. ანუ ძირითადად ღია სავარჯიშო სიტუაციებს ვქმნით ხოლმე. აი ესე იგი, აქვე უნდა ვთქვათ და ეს ალბათ ვიცით, მაგრამ მაინც გავიმეოროთ კიდე ერთხელ, რომ არ შეიძლება დაპირისპირება ამ ორი სამწვრთნელო სტილის და არ შეიძლება ვთქვათ, რომ წვრთნელზე ორიენტირებული სტილი არ ვარგა და მოთამაშეზე ორიენტირებული კარგია რა. და მე იმას არ გამოვიყენებ და მარტო ამას გამოვიყენებ, ან პირიქით. ეს ორივე სტილი არის მართებული, არის კარგი, თავის დროზე გამოსაყენებელი და როგორც წესი წვრთნელი უნდა ფლობდეს ამ ორივე სტილს და როგორც წესი ვარჯიშისას რაღაცა მიქსი ხდება ხოლმე რა, ნაწილი ამ სტილით მიდის, ნაწილი მეორე სტილით. ასე რომ არავითარ შემთხვევაში ეს არ დავაპირისპიროთ. ნუ მარტივი მაგალითია, ხა ყველამ ვიცით, რომ როდესაც მაგალითად წვრთნელზე ორიენტირებული სტილი აუცილებელია ორ შემთხვევაში, მინიმუმ ორ შემთხვევაში. ერთი, როდესაც მოთამაშის უსაფრთხოებას ეხება საქმე, იქ ყოველგვარი ესე იგი დემოკრატია და რა ვიცი მიტინგი გამორიცხულია, იქ არის
მკაცრი მითითება გააკეთებთ, აი ესე გააკეთებთ ისე, იმიტომ როგორც ავთქვი, მოთამაშის უსაფრთხოებას ეხება საქმე და მით უმეტეს, როდესაც ახალ რაღაცა ილეთ სწავლობთ რა, მაშინ შეიძლება ჩვენ მოთამაშეს აი აუხსნათ ძალიან დაწვრილებით, სხეულის მოძრაობა, საით გაიხედოს, ხელი როგორ გააყოლოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ტანის პოზიცია როგორი გაიჭიროს და ასე შემდეგ. ასე რომ შევთანხმდეთ იმაზე, რომ ორივე სტილი არის მართებული, ორივე სტილი უნდა გამოვიყენოთ, უბრალოდ უნდა გამოვიყენოთ თავის დროზე და თავისი დანიშნულებისა მეტად. ორივე სტილს გააჩნია თავისი სპეციფიური კომუნიკაცია, კომუნიკაციის ხერხები ორივე სტილისათვის. ესე იგი, შეიძლება იყოს მითითება, შეთავაზება, კითხვის დასმა და დელეგირება. გააჩნია, ვიყენებთ ამას იმის და მიხედვით, თუ რამ დონის, რა ხარისხის თავისუფლებას ვაძლევთ მოთამაშეს და მთლიანად გუნდს ვარჯიშისას რა. ეხლა რაღაც სადემონსტრაციოდ დაუშვათ ის კითხვებს, მიგითითებთ აქ, რომელიც ახასიათებს თითოეულ ხერხს კომუნიკაციის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ არ შეიძლება სხვა მსგავსი დაუშვათ კითხვის დასმა ან რაღაც სხვა მითითების გაკეთება, უბრალოდ თავარია შინაარსი იყოს სწორი რა. აი მაგალითად მითითება არის, უბრალოდ გააკეთეთ, აი ესე გააკეთეთ და მორჩა. შეთავაზება, მოდით ასე გავაკეთოთ, ანუ უკვე მოთამაშეს რაღაც ესე იმპერატიულად არ ეუბნებით, რომ მაინდამაინც ესე გააკეთე, ანუ არის შანსი, რომ ესეც გავაკეთოთ და სხვანაირადაც რა. კითხვის დასმა შეიძლება ეს კომუნიკაციის ხერხია, ვიფიქროთ, როგორ გადავჭრათ ეს პრობლემა ერთად. ანუ რაღაცა პრობლემა გვაქვს, ვიცით, გუნჩი აი ეს რაღაცა არ გამოგვდის და მოდით ერთად ვიფიქროთ. როგორ გადავჭრათ ეს პრობლემა? სხვათა შორის, აი ეს ხერხები კომუნიკაციის, როდესაც ჩვენ მოთამაშეს ვრთავთ აი ამ პროცესში, ვარჯიშის, მომზადების, დაგეგმვის და რაღაცა პრობლემის გადაწყვეტის პროცესში და არ მიგვაქვს გამზადებული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება და გამზადებული რეცეპტი, არა როგორ გადაიჭრას ესა თუ ის პრობლემა, ძალიან დადებითად მოქმედებს მენტალურად მოთამაშეებზე, მთელ გუნდზე. ისინი გძნობენ, რომ რაღაცა კოლექტივის ნაწილი არიან, რომ არ არიან უბრალო ჭანჭიკები, რომ მათაც მოეკითხებათ რაღაცა ჭკუა და რაღაცნაირად პასუხისგებლობა ეზრდებათ მოთამაშეებს, ეჩვევიან ფიქრს და საერთოდ ყალიბდებიან, ესე ვთქვათ, რაღაცნაირ პიროვნებებად, რომელსაც შეუძლია თავისი აზრი კონდეს და არა უბრალოდ სხვისი მითითებების შემსრულებლად. აი ესეთი კომუნიკაციის ყველაზე თავისუფალი, ყველაზე ღია ხერხი არის დელეგირება, ანუ როდესაც პრობლემის გადაჭრა მთლიანად ანდო მოთამაშე. ამაზე ჩვენ მერე უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ, ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს ერთ-ერთ ფორმაში, ვარჯიშის ერთ-ერთ ხერხში, რომელზეც გვექნება ლაპარაკი და ამას ისევ დაუბრუნდება რა. ჩატი ხო არ ვნახოთ, რამე კითხვები. იცი როგორ ავქნათ გიორგი, თუ რა იქნებ შენ ადევნო თვალი, მე ეს ახლა სლაიდ შოუს რეჟიმში რომ მაქვს ჩართული, არა ვერ ვახერხებ იმის ნახვას რაღაც ჩატის და თუ მეტყვი რომ რა კითხვები არის, მე გავცემ პასუხს. ვარჯიშის ნაირსახეობები, ანუ რანაირი სტილიც არ უნდა გამოვიყენოთ ხო ვარჯიშისთვის? შეიძლება საკმაოდ მრავალფეროვანი ნაირსახეობები არსებობს ვარჯიშები, ზოგი ჩვენთვის ნაცნობია მეტნაკლებად, ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად, ზოგს ვიყენებთ ძალიან ხშირად, ზოგს საერთოდ არ ვიყენებთ. ეხლა ჩვენ რამდენიმე მათგანზე შეგვეძლება ასე ვთქვათ საუბარი და დისკუსია და ძალიან საინტერესო იქნება თქვენი აზრის მოსმენაც რა. პირველი დავარჩიოთ სათამაშო და ტექნიკური ზონებით. ეს ვარჯიშის აი ეს ნაირსახეობა ხო, ეს ტექნიკა ასე ვთქვათ ვარჯიშის ჩატარების, კარგად გვაჩვენეს საგრაფოების ნაკრებთან ერთად ჩამოსულმა ინგლისელმა სპეციალისტებმა რა. გავიხსენოთ ახლა, ბევრი თქვენგანი მე ვიცი რომ ეს წრებოდა ამას ხო, ერთი წუთით უკაცრავად, ერთი წუთით
ევრი თქვენგანი ესწრებოდა ამას, იცი რა მინდა გიორგი, როგორ გამოვაჩინო ისა რა, როგორ გავაზიარო რაღაც დოკუმენტის, ის მწვანე ღილაკი დამეკარგა. იამას დოკუმენტის გაზიარება შეგვიძლია თუ გათიშავთ ამას და იგივე ეს უნდა გავთიშო, ხო, ეს გათიშეთ და როგორც ეს გააზიარეთ, იგივე პრინციპით მონიშნეთ ის ფაილი, რომელიც გინათ. აი აი ეს გავთიშე, მაგრამ ახლა ის ესეც გავთიშე და იმასაც ვეღარ პოულობ იმწვანე. ხოლო აი ხარო გავიხსენოთ ისა აი ესეთი სქემა არის, არის არის ავარჯიშო იყოფა ორ ზონად, სათამაშო ზონა, ტექნიკურ ზონად, გარკვეული მოთამაშეების რაოდენობა. ხო. აი ესეთი მარტივი სქემა არის, ანუ სავარჯიშო არე იყოფა ორ ზონად, სათამაშო და ტექნიკურ ზონებად. აუცილებლად აქ რა თქმა უნდა ორი მწვრთნელია მინიმუმ საჭირო, რომ ამ ზონებს თვალყური ადევნოს. სათამაშო ზონაში მიდის რაიმე თამაში თემატური, ან ადაპტირებული, ან ჩვეულებრივი თამაში მიდის და აი პერიოდულად ჯგუფები მორიგეობით გადადიან ტექნიკურ ზონაში სათამაშო ზონიდან და აი აქ მეორე მწვრთნელის მეთვალყურეობით რაღაც კონკრეტულ ილეთზე მუშაობენ, რომელიც არის დაუშვათ აი ამ ადაპტირებული თამაშის თემა. დაუშვათ არის რიცხობრივი უპირატესობის გამოყენება, აქ სათამაშო ზონაში რაღაც აი ამ თემაზე თამაში არის მოფიქრებული და მიმდინარეობს, ტექნიკურ ზონაში გადმოსული გუნდი კიდევ აკეთებს აი ორი ერთზე, სამი ერთზე, ორს ერთს პლუს ერთზე და ასე შემდეგ. გააჩნია რამდენი მოთამაშე არის ჯგუფში, აი ამ ილეთს ამუშავებს ვარჯიშზე. შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ ისინი ბრუნდებიან სათამაშო ზონაში, ერთვებიან თამაში, მათ მაგიურად ახალი ჯგუფი გადმოდის ტექნიკურ ზონაში და ასე შემდეგ წრიულად მიმდინარეობს ვარჯიში. გასაგებია ახსენი თუ არა, ალბათ რა ვიცი, მითხარით თუ რაიმე არის გაუგებარი. დაუბრუნდეთ ახლა ისევ ჩვენს პრეზენტაციას. პრეზენტაცია სადა გვაქვს? სადა გვაქვს პრეზენტაცია? ო, აი ეს არის რა. სადა? კი ბატონო. ანუ სათამაშო და ტექნიკურ ზონებში ვარჯიში გავარჩიეთ. შემდეგი არის ვარჯიში მატჩი. ეს საკმაოდ საინტერესო მეთოდი არის ვარჯიშის და ნაირსახეობა არის და ძალიან გავს ეგრეთ წოდებულ ატელიებად, სხვა არ ვიცი ეხა ტერმინოლოგია, სამქროებად ხوار დავარქვით. აი ატელიებად ვარჯიშის ნაირსახეობას გავს. რაში მდგომარეობს ამ ვარჯიშის აი მეთოდის თავისებურება? ესე იგი, წინასწარ ვიტყვი, რომ აი ამის ჩას აი ესეთი ვარჯიშის ჩასატარებლად სამწუხაროდ ძალიან ისეთი ინფორმაცია უნდა გქონდეს სტატისტიკური, საერთოდ სოფლიოს არაგბო სამყაროდან, იგივე სოფლიო ჩემპიონატებიდან, ახალგაზრდული ჩემპიონატებიდან, სუპერ რაგბიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რატო? მოთამაშეებს ვაძლევთ ამა თუ იმ შეჯიბრის მაღალი დონის, თუ არც თუ ისე მაღალი დონის შეჯიბრის საშუალო ინტენსივობასა და დატვირთვას რა, რომ მოთამაშეები შევაჩვიოთ აი იმ სიტუაციას, რომ იმ სიტუაციაში თამაში, რომელშიც მათ მოუწევთ მომავალ შეჯიბრის დროს თამაში. აი ესეთი ვარჯიში სამ ნაირსახეობას პირველად, რა ვიცი, მე გავეცანი საფრანგეთში, მარკუსიში. ეს კაცი მე მგონი დღესაც იქ მუშაობს.
ჟერარ ბასტიდი არის ეგეთი, რომელიც ძალიან, ჩემი აზრით, ძალიან მაღალი დონის მწვრთნელია და ის იყენებდა ამ ვარჯიშს, მან გვითხრა, რომ ესე იგი მოთამაშეებს ჰქონდათ ერთგვარი, ასე ვთქვა, შიში მსოფლიო ჩემპიონატზე ზელანდიასთან ერთად. ეს მე გელა გესაუბრებით 2008 თუ 9 წლის ამბებზე რა. ჰქონდათ შიში, ერთ ჯგუფში იყვნენ თუ არ ვცდები ზელანდიელებთან და აი ეშინოდათ, რომ რაღაც უყურებდნენ ამ ზელანდიელებს როგორც ადამიანებს და ისინი ძალიან რაღაც ფიზიკურად მომზადებულები არიან, ძალიან დიდი ინტენსივობა აქვს თამაში, მაღალი ტემპი აქვს, გაუძლებთ, ვერ გაუძლებთ, მოკლედ შიში იყვნენ და პანიკაში და ავიღეთო საშუალო სტატისტიკური მონაცემები, ანუ საშუალო ინტენსივობა თამაში, რამდენი არის ეფექტური სათამაშო დრო, რამდენი ხანი ისვენები, რამდენი არის მონაკვეთები, აი დაუშვათ 10 წამიანი, 20 წამიანი, 9 წუთიანი, 1 წუთიანი, მთელ მატჩი რამდენი მონაკვეთია საერთოდ, ამ მონაკვეთების საერთო რაოდენობიდან რამდენი არის დაუშვათ 10 წამიანი, 20 წამიანი და ასე შემდეგ. მოკლედ აი ამათ შორის რამდენი არის მეორე შესვენება და ძალიან ძალიან მოკლედ ისეთი ზუსტი ის უნდა გქონდეს ეს აი ეს მეთოდი რომ გამოვიყენო. და შემდეგ შევეცადეთო რომ აი ამის მოდელირება მოგვეხდინა ვარჯიშის დროს, ანუ მარტივად გააკეთეს ატელიეები სხვადასხვა, ერთში იყო დაუშვათ რაკზე მუშაობა, მეორე ატელიეში იყო დაუშვათ რაღაცა სხვა ტექნიკური ლედზე, მესამეში აუცაგდებდნენ, მეოთხეში კიდე რაღაც ფიზიკური დატვირთვები ჰქონდა და ასე შემდეგ. და ზუსტად აი ამ ინტენსივობით რაღაცა აი ამდენი მონაკვეთი, მეორე შესვენება, მეორე ასეთი ინტენსივობა, მეორე შესვენება, მე უბრალოდ ვიდექი გარედან ვადევნები თვალყურს, ხელში მეწჭირა წამზომი და სასტვენით ვაძლევდი ნიშანს, როდის შეჩერებულიყვნენ, როდის დაეწყო. და აი ამ ვარჯიში მატჩის შემდეგ დარწმუნდნენ, რომ ეს ისეთი დატვირთვაა, ისეთი ასე ვთქვათ, ისეთი ინტენსივობა, რომელიც ატანაც მათ თავისუფლად შეუძლიათ და მე ახალისოც კი გახდაო მათთვის ესეთი ვარჯიშები, მთხოვდნენო რომ აბა მოდით ახლა მსოფლიო ჩემპიონატის იმით, დიდების ჩემპიონატის იმით ინტენსივობით ვივარჯიშოთ, მოდით აბაზე 15-6 ერი და ასე შემდეგ რა. საბედნიეროდ იმათთვის და ჩვენთვის სამწუხაროდ ესეთი ზუსტი სტატისტიკა იმათ აქვს, ჩვენ არ ვიცი გვაქვს თუ არა. აი კარგი იქნება რომ ჩვენც გქონდეს და აი ამ მიმართულებით რაღაცა მუშაობა და რაღაც ესეთი ინფორმაცია ჩვენც რო გქონდეს ძალიან დაგვეხმარებოდა. შემდეგი არის ვარჯიში ან თამაში გავარდნით. ეს აზრიო გამიჩნდა მას შემდეგ, რაც ეს ვარჯიში მატჩები ჩავატარე და რაღაც გარკვეული ასე ვთქვა წარმატება ჰქონდა ამასო. შემდეგ იგივე ვარჯიში მატჩ დავამატეთო წესების ცოდნა, ანუ თუ ადრე უბრალოდ დაუშვათ იმ რაკს რო ავარჯიშებდი ან რაღაც სხვა სათამაშო სიტუაციის მოდელირებას რო ვაკეთებდი, უბრალოდ ინტენსივობას ვაქცევდით ყურადღებას. ეხლა წესების დაცვასაც ვაქცევთ ყურადღებას, ანუ ყოველ იმაზე რა ქვია და დარღვევაზე დასტვენა, მაგრამ ინტენსივობა არ ჩერდებოდა და უბრალოდ ვითვლიდით იმებს რა ქვია ჯარიმებს, რომ მე ვაჩვენეთ, რომ აი საშუალოდ ის გუნდი, რომელთანაც ჩვენ გვინდა მოგება საშუალოდ თამაში, ამდენ ჯარიმას აკეთებს, ჩვენ ამდენჯერ ჯარიმდებით, ამიტომ ნუ ჩვენი მეტი იყო და ამიტომ რავენაერად დაგვეწია ეს რაოდენობა. შემდეგ გავაკეთეთ, რომ ხაზი გაგვესვა წესების დაცვის აუცილებლობისათვისო, ვარჯიში ან თამაში გავარდნით. არო მოთამაშე ან პირველივე თავიდან ესე იყო, რომ პირველ ჯერზე ვაფრთხილებდით, მეორეზე დროებით ტოვებდას თამაშს, გაძევების სტოლფასი იყო, ну, რა თქმა უნდა, 2-3 წუთი და 10 წუთი.
და ჩემთან ერთად გარედან აკვირდებოდა და მასთან ერთად ვაკეთებდი კომენტარსო რა სათამაშო სიტუაციების თვითონ გარედან უყურებდა და ნუ ხედავდა სად იყო დარღვევა სად არა. ანუ მეტ პასუხისგებლობას გძნობს მოთამაშე, როდესაც უბრალოდ კი არ ჯარიმდება, არამედ გადის თამაშიდან და ასე ვთქვათ, გუნდს მძიმე სიტუაციაში აგდებს. აი ეს არის ვარჯიში ან თამაში გავარდნით, არის დამოუკიდებელი ვარჯიში. ანუ აი ეს რო დაუბრუნდეთ ისევ აი დელეგირების ხერხს გუნდთან კომუნიკაციის, ეს იმასთან არის ასე ვთქვათ ბმაში რა. და დამოუკიდებელი ვარჯიში შეიძლება იყოს უბრალოდ უთხრა გუნს რომ აი ეხლა არ ვიცით როგორ უნდა უთხრა, მაგრამ არ მცალია რაღაცა სხვა საქმე მაგდა და აი თქვენ თონი ვარჯიშეთ და ესეც გამიკეთებიაო, რა თქმა უნდა ჩუმად სადღაც ვიყავი დამალული და უყურებდი რას აკეთებდნენ და როგორ აკეთებდნენო და შეიძლება მეორე ვარიანტია რომელიც უფრო ჩემი აზრით არის მისაღები, არის გეგმა სავარჯიშო რომელიც დგება ან მთლიანად გუნთან ერთად ან რაღაც გარკვეულ ჯგუფთან ერთად და შემდეგ დამოუკიდებლად აი ამ გეგმის მიხედვით გუნდმა უნდა ივარჯიშოს რა. ეს ვარჯიში რითი არის ეხა კარგი? თვითონ ტექნიკური თვალსაზრისით რა თქმა უნდა შეიძლება არც ისე არც თუ ისე სახარბიელო იყოს, განსაკუთრებით ისეთი მოთამაშეებისთვის, რომლებსაც ჯერ კიდე ბევრი რამე აქვს ასწავლი რა. მაგრამ მეორე მხრივ აი ესეთი და მივედით იმ დასკვნამდეო, რომ თავიდან იყო ძალიან დიდი ასე ვთქვათ არეულ დარეულობა, დიდი აჯაფსანდალი ესე ვთქვათ, მაგრამ ნელ-ნელა გამოიკვეთა ჯგუფი, რომელმაც ხელში აიღო ასე ვთქვათ მოედანზე სიტუაციის კონტროლი რა. ანუ გამოიკვეთა იმ ბიჭების რაღაცა ჯგუფი, რომელიც სხვებთან შედარებით უფრო, რომლებსაც სხვებთან შედარებით უფრო შეეძლოთ აი ესეთ სიტუაციებში თავის გართმევა რაღაც პრობლემებისთვის, მართავდნენ სიტუაციას და ამ ხრივ ჩვენ დავინახეთო, რომ არიან ბიჭები, რომლებსაც ხვებზე მეტად აქვთ ეს ლიდერის ნიჭი და ლიდერის თვისებები და შემდგომში შეიძლება ჩამოყალიბდნენ ლიდერებად. გარდა ამისა, აი ესეთი ვარჯიშების დროს, როდესაც ეხა მათ გონიათ ან მართლაც თვითონი არადევნებს თვალს და დამოუკიდებლად ვარჯიშობენ, გაცილებით უფრო იზრდება პასუხისგებლობა მოთამაშის და ეს ძალიან კარგი. რა თქმა უნდა, მე მხედველობაში მაქვს ის მოთამაშე, რომელიც პროფესიულ კარიერაზე ოცნებობს და რაღაც პროფესიონალი სპორტსმენის მიდგომა აქვს საქმისადმი და არა უბრალოდ პირაპირ თქვა რა ყალთაბანდი, რომელიც ერთი სული აქვს თვალს როდის მოაშორებენ, რომ ასე ვთქვა თავი აარიდოს რაღაცა მძიმე მუშაობას. და ერთი ჩემი აზრით ძალიან ხო, ვარჯიში შეჯიბრი, ეს ამაზეც უნდა შევჩერდეთ. ვარჯიში შეჯიბრი ძირითადად გამოიყენება უფრო სპეციალური პოსტებისთვის, სპეციალურ პოსტებზე მოთამაშე მურაგბეებისთვის, იგივე ნახევარმცველებისთვის, მცველებისთვის და ასე შემდეგ. აი ყველაზე ნათელი მაგალითი ამისი არის, მე რაცაც შევსწრები ვარ და მინახავს, ეს არის დამთხმელების შეჯიბრი რა. ანუ როდესაც ახსნა ასეთი იყო და ლოგიკა ასეთი იყო, როდესაც გუნჩი არის რამდენიმე თანაბარი კლასის შემსრულებელი, ან თუნდაც არ იყვნენ თანაბარი კლასის შემსრულებლები, მაგრამ ნუ როდესაც ჩვენ გვინდა რომ გავამართლოთ რაღაცა ჩვენი არჩევანი, რაღაცნაირად თვალნათლივ დავანახოთ მოთამაშეს, რომ აი აქ რაღაც ასპექტში მას პრობლემები აქვს და გამოსასწორებელია, ვაკეთებ თუ აი შეჯიბრის ასე ვთქვათ ვარიანტს. როგორ ხდება ახლა ეს? იგივე რო დაუბრუნდეთ ამ კარში დამთხმელების შეჯიბრს, არის რაღაცა წერტილები მონიშნული მოედანზე და რაღაცა რაოდენობის ქულა გეწერება ყველა იმიდან, რა ქვია, წერტილიდან გატანისთვის და ნუ რა თქმა უნდა ვინმე თქულას მოაგროვებს.
შემდეგ რამდენიმე სერია დავუშვათ. ყველაზე ძვირად ფასობს, აი დავუშვათ 4 სერიისგან შედგება მთლიანად შეჯიბრით. აი ყველაზე ძვირად ფასობს ბოლო სერიაში, უკვე დაღლილზე, უკვე თამაშის ბოლოს, რაც ამის მოდელირება ხდება რა. იმიტომ რომ შეიძლება პირველ სერიაში რაღაც წერტილიდან დავუშვათ ორი ქულაღი იყდეს გატანილი ურთი და მეოთხე სერიაში გაორმაგდეს ან გასამაგდეს ეს ქულები, ამიტომ ის ვინც ჩამორჩება, რო არ დაკარგოს ინტერესი ბოლომდე იბრძვის, რო აი ბოლოსაც შეუძლია თუ იქ წარმატებით იმას ქნახვია, გაართვა თავი ამოცანას იქ გაიმარჯვოს. ეს შეჯიბრი არ არის ერთჯერადი რა. ეს დაუშვათ გრძელდება, შეიძლება ესეთი მოსამზადებელ პერიოდში და თამაშისათვის, რაღაც კონკრეტული თამაშისათვის მოსამზადებელ პერიოდშიც კი კვირაში შეიძლება ორჯერ და სამჯერ გაუკეთო, თუ ამის დრო გვაქვს და ამის საშუალება გვაქვს. და იქ უკვე ყველაფერი ნათელია. თანაც ეს შეჯიბრი ტარდება, ამას მწვრთნელი როგორც წესი არ უყურებს. ეს თვითონ მოთამაშეებს აქვს თავიანთი ბლოკნოტები, სადაც იწერენ ყველა თავის შედეგს და ასე შემდეგ. ეხა ერთმანეთს ვერ მოატყუებენ და არავინ თავს არ მოატყუებინებს, მithumete შეჯიბრია და მოგება წაგებაზია. და აი ვინც გამარჯვებს, ესეთი დათქმა, აი ვინც გამარჯვებს, ის დაიწყებს თამაშს, ის იქნება ძირითადში რა. და ეხა მოთამაშე, რომელსაც უნდა ძირითადში მოხვედრა, აი ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აი ამ ვარჯიში შეჯიბრში გამარჯვოს. რა თქმა უნდა, ესეთი შეჯიბრებების, მინი შეჯიბრებების, მინი ტურნირების მოწყობა ხო შეიძლება სხვა სპეციალობის მოთამაშეებს შორისაც, იგივე ამგდებებში, იგივე მწველებში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ну, ეს უკვე ჩურთნელის ფანტაზიაზეა დამოკიდებული, როგორ მოიფიქრებს და როგორ განახორციელებს ამ ამბავს. და აი ეს ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო ნაირსახეობა, ეს არის მენტალური ვარჯიში. აი ესეც ნახე, აი მარკუსიში და იყო ეგეთი კრისტიან რამუსი, სპორტული ფსიქოლოგიის სპეციალისტი, რომელიც ძალიან ჭიდროდ თანამშრომლობს მარკუსისთან, მჭერდოთ აი ამ ჯერარ ბასტიდის ძალიან ამასთან დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა და ერთად მუშაობდნენ პრინციპში. რას ნიშნავს ახლა ეს პირდაპირ გითხრათ, მეც ახლა იმ სფეროში, რადგანაც ეს კრისტიან რამოსი რაში სპეციალისტია, მე ძალიან ისეთი ზედაპირული და დილეტანტური ცოდნა მაქვს, ამიტომ რა თქმა უნდა ვეცდები, რომ თუ რაიმე კითხვა გექნებათ ყველაფერზე გავცე პასუხი, მაგრამ წინასწარ გეუბნებით, რომ მეც დილეტანტი ვარ ამ საქმეში, უბრალოდ ინფორმაციის დონეზე ვიცი ეს ამბავი და ნუ ერთი ორჯერ მინახავს ეს ამბავი. ესე იგი, რატომ და რას ნიშნავს მენტალური ვარჯიში? პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ის არ ხდება მოედანზე. ეს ფსიქოლოგები ცდილობენ, არის ამის ტრენინგის საშუალებები და ბოლოს და ბოლოს მოთამაშეს უვითარდება უნარი, როდესაც მენტალურად შეუძლია გააღვიძოს, გააცოცხლოს, ასე ვთქვათ, ის შეგრძნებები, რომელიც მას ამა თუ იმ ძალისხმევის დროს, რომელსაც ის ამა თუ იმ ძალისხმევის დროს აკეთებს რა. და ამას ემატება, შემდეგ იყენებენ ძალიან ფართოდ ვიდეოს, აყურებინებენ რაღაცა შელობებია, საუბრებია, რომელშიც მოთამაშეს შეუძლია, რომ რაღაც აი შეგრძნებების დონეზე გააცოცხლოს აი ეს მომენტი რა. და რა მინდოდა მეთქვა კიდე, რომ ამას სხვათა შორის გარდა ფიზიკური და ფიზიკური უფრო აი ტექნიკური და ტაქტიკური მომზადების, აი მენტალურ მომზადებაშიც ძალიან ფართოდ იყენენ. ესე იგი, რატომ წარმოიშო ასეთი ვარჯიშის აუცილებლობა? ხო, ერთი შეხედვით ახლა იქ, თუ რაიმე პირობა შეიძლება არსებობდეს რეალურად სავარჯიშოდ, ხო? ყველაფერი არის მარკუსიში, ყველაფერი, აი ვერაფერს ვერ იტყვით ისეც, რაც იქ არის. რატო გაჩნდა ახლა ეგეთი აუცილებლობა, რომ აბა მენტალურადაც ვივარჯიშო? Ну, ახაც მარტივი ლოგიკა არის რა, რომ თავარი პრობლემა რა არის მაღალი დონის გუნდი, როცა ვარჯიშობს და ემზად, ეს არის ვარჯიშის დრო და ვარჯიშების სიხშირე რა.
დღეში ორჯერადი ვარჯიში, თითო საათი ნახევარი, ხომ? აი 3 საათი, 4 საათი მაქსიმუმ დღეში რო ივარჯიშო და ეს ყოველ დღე იყოს, ან კვირაში 5 ჯერან, 6 ჯერ, 6 ჯერან, 5 ჯერაც კი. Ну ეს იწევს ძალიან ესეთ გადაღლას менტალურს და იწევს ფიზიკურ და менტალურ გადაღლას და ну უკვე შედეგი აქვს იმის მაგივრად რომ რაღაცა მოიტანოს დადებითი შედეგი პირიქით შეიძლება ტრავმა მოიტანოს მობეზრდეს ელემენტარულად მოთამაშეს ეს რა ვიცი ოვალური ბურთიც და ვარჯიშიც და ყველაფერიც და აი мотиваცია აბსოლუტურად ნულზე დავიდეს რომ აღარ უნდოდეს რა ვარჯიში და როცა კაც რაღაცა არ უნდა და იმას აძალებ და მატრახით აკეთებინებ ის შედეგი რა თქმა უნდა არ იქნება ეს менტალური ვარჯიშები მოიგონეს და ეს ტექნიკა განუვითარეს менტალური ვარჯიშის ტექნიკა განუვითარეს მოთამაშეებს ზუსტად ამის გამო რომ გაეზარდათ ვარჯიშის დრო და გაეზარდათ სიხშირე ვარჯიშების. ამის კეთება შეიძლება სახში წამოწოლილი რო არის ლოგინში და რო ისვენებს რა ნებისმიერ მინიმუმ 2-3 საათი დღეში რაღაცა მონაკვეთებით შეუძლია ამის გაკეთება. აი აქ менტალური ვარჯიშებისას წინა პლანზე მოდის ეგრეთ წოდებული კინესთეზიური მეხსიერება, ანუ კუნს აქვს მეხსიერება თავისი და როდესაც რაღაცას კარგად აკეთებ, რაღაც მოძრაობას კარგად აკეთებ, ეცდილობდნენ წვრთნელები ყოველთვის რომ აი იქ ხაზი გაესვათ ამისთვის მოთამაშეს, სულ ეუნებოდნენ, აი დაიმახსოვ რა ეხლა ეს შეგრძნებები. აი როცა ესეთი შეგრძნება გაქვს დაუშვათ კუნჩი, ესე იგი შენ კარგად გამოგივიდა. ეს კინესთეზიური მეხსიერება კუნს უვითარდება ება უფრო მეტად როგორც მითხრეს რაც უფრო მაღალი დონის არის სპორტსმენი და იმასაც ამბობენ რომ პრინციპში მაღალი დონის სპორტსმენს აი მაღალი დონის პროფესიონალს განსაკუთრებით სპორტის ინდივიდუალურ სახეობებში საერთოდ არ ჭირდება მწვრთნელი რა მაღალი დონის პროფესიონალს არ ჭირდება ყოველ შემთხვევაში ხა მწვრთნელი ჭირდება არ ჭირდება ეს ცალკე საკითხია მაგრამ ყოველ შემთხვევაში გარედან მითითება არ ჭირდება, რომ შენ აეხლა ეს ცუდად გააკეთე და ეს კარგად გა. ის თვითონ გრძნობს რა გააკეთა კარგად და რა არა. მე ფედერერის მაგალითი მომიყვანეს და არ ვიცი ახლა არა ვარ ჩახედული ესე კარგად სპორტის ამ სახეობაში და თქვენს რომ აი ფედერერი ძალიან დიდ დროს საერთოდ წვრთნელის გარეშე ვარჯი არ ჭირდება რა იმიტომ რომ იცის იმ კარგად როდის დაარტყა და როდის თუნდაც დაარტყა რა ის აქედან გამომდინარე აი менტალური ვარჯიშების დროს აი კინესთეზიურ მეხსიერებას აღვიძებენ ესე თქვა და აი შეუძლია მოთამაშემ რაღაცა გონებაში გაიაროს თუნდაც აი ეს რაკში შესulis რაკში გადაყრის მომენტი ან ბურთით ხელში კონტაქტის მომენტი და საერთოდ აი კუნც გაახსენოს აი შეგრძნებები რაც მას ამ დროს ჰქონდა ეს ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვან როლს ანიჭებენ ამ აი ამ მეთოდს ყოველ შემთხვევაში ფრანგები ეხა კარგია ცუდია რა ვიცი ფრანგების ნაკრები რა შედეგიც აქვს ყველას მოგვეხსენება. ხო, აქედან გამომდინარე, მე მგონი რომ რაღაცა არის ყურადსაღები, მაგრამ ნუ ამასაც რა ასე ვთქვათ, რაც თავისი ისენი აქვს პლუსები და მინუსები. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ რო ჩამოვყვეთ ახლა აი პლუსები და მინუსები თითოეულ რა თქმა უნდა ნაირსახეობას ვარჯიშისას აქვს. აი მაგალითად სათამაშო და ტექნიკურ ზონებში ძალიან დიდი პლუსია ის რომ ვარჯიში მიდის ძალიან დინამიურად, ძალიან ასე ვთქვათ სახალისოდ მიდის, მაგრამ ცუდი ის არის რომ აი ტექნიკურ ზონაში შეიძლება დიდხანს შეყოვნება მოუწიოს რაღაც გულს, იმიტომ ყოველას ერთნაირად არ გამოძდის ასე ვთქვათ ამა თუ იმ ილეთის კარგად გაკეთება და ათვისება რა.
და შეიძლება რაღაც დისბალანსი წარმოიშვას, რომ თქვა ვიღაცა მეტი ითამაშოს, ვიღაცა ნაკლები, ვიღაცა მეჯერ გააკეთოს ის, ვიღაცა ნაკლებად და ასე შემდეგ. სხვა მხრივ, რა ვიცი, მე მგონი ძალიან საინტერესო, კარგი და ესეთ სახალისო მეთოდია. ნუ ვარჯიში მატჩი მოგახსენეთ, ეხლა აფერი არ დაეწუნება, მიზანიც გასაგებია, მაგრამ მოითხოვს აი იმ რაღაცა დიდი რაოდენობით ინფორმაციას, რომელიც თუ არა გაქვს ზეპირად და ეს ჰაერზე ამას ვერ გააკეთებ, ხო? თამაში გავარდნით, ნუ თავისი კონკრეტული მიზანი აქვს და ამ მიზანს ჩემი აზრით ძალიან კარგად ემსახურება, დამოუკიდებელი ვარჯიშიც თავისი მიზნები აქვს, მაგრამ კიდევ იმეორებ, რა თუ ჩვენ რაღაცა თემაზე გვინდა ვარჯიში რაღაცის დახვეწა, რაღაც ტექნიკური ან ტაქტიკური ილეთის დახვეწა გვინდა, რა თქმა უნდა, ამის საუკეთესო რბილად რო ვთქვა, საშუალება არ არის დამოუკიდებელი ვარჯიში რა. ამას სულ სხვა მიზანი აქვს და სულ სხვა რაღაცას ემსახურება. კერძოდ, რაღაცა გუნდში ლიდერთა ჯგუფის გამოვლენა, პასუხისგებლობის გაზრდა მოთამაშეებში და რაღაცა უფრო პროფესიონალური მიდგომის ჩამოყალიბება და ასე შემდეგ. ვარჯიში შეჯიბრი, ესეთ საკმაოდ კონკრეტული, ესეთი გამიზნული ვარჯიში არის და თავისი დანიშნულება აქვს, რა თქმა უნდა, და თავისი ადგილი. მენტალური მხოლოდ მინუსი ის არის, რომ აი ეს კარგად ეხმაურება, დაუშვათ გიორგის მიერ წინა სემინარს საკითხულს, ამას ვერ გააკეთებს საერთო ვარჯიში. ამისთვის ცალკე რაღაცა დრო, რაღაცა ფანჯარა უნდა გამონახო რა, იმიტომ რომ ესე საერთო ვარჯიშზე, რა თქმა უნდა, ამისი დრო და საშუალება არ არის. ну ментальный варжишиц амас холод ჩვენი ძალები თუ ვინმე ისე კარგად არის ჩახედული დაუშვა ფსიქოლოგიაში ოპტუ ფსიქოლოგიაში თუმეტეს რომ შეუძლია ასე ვთქვათ პროფესიონალურ დონეზე აი ეს რაღაცა ამ მიმართულებით იმუშაოს ეს რა თქმა უნდა იდეალური ვარიანტია და ძალიან კარგია თუ არა და თუ არ აქვს მაღალი დონის სპეციალისტი, ну, არ ვიცი, შეუძლებელია უბრალოდ ესეთი ვარჯიშის ჩატარება. არადა ეს კაცი მარწმუნებდა და არავითარი ესე ვთქვათ, არავითარი მიზეზი არ ამაქვს, რომ არ დაუჭირა. რომ ну სამჯერ და ოთხჯერ გავზარდეთო აი ეს ვარჯიში. თუ ნინო მოკვა დროცა და სიხშირეც აი ამ მენტალური ვარჯიში. ალბათ მალე ჩოხი შეგო. კარგი ბახტი. აი ეს იყო ჩვენი დღევანდელი საუბრის ასე ვთქვათ თემა. მადლობა ყურადღებისათვის და ეხლა გადავიდეთ კითხვებზე. რაი შეგვიძლია გავხსნათ ეს დიამას მემროთ ერთი კითხვა. აი ამ მენტალობაზე, ამ უნარებზე და რაგბის განვითარებაზე ვარჯიშ ჩვენ ახლა როცა ბავშვთან რაგში მუშაობთ და ამ ახალი ჩემპიონატის სისტემა ცოტა დილემაში შევიყავთ, იმიტომ რომ ამ ეტაპზე უკვე გავხდით შედეგზე ორიენტირებული მწვრთნელები და რა აზრი ხართ თქვენ ამაზე? შედეგზე ორიენტირება ბავშვების ასაკში მე რომ მკითხო მავნებელია რა, არ ვარდა შედეგზე ორიენტირება. ხო და ანუ მაგას ვიტყვი, ხარისხზე ორიენტირებული უნდა ვიყოთ და ის შედეგი არც არ გამომარი და ისეთი კალენდარი გვაქვს რომ იძულებული ხარ რომ შედეგზე იყო ორიენტირებული. ნუ როგორ არის ცი ვახო რომ აი შენ როგორც მწვრთნელს დაუშვათ ის პიროვნებები, ის ჯგუფი, თქვენი ხელმძღვანელობა, ვინც არის, აი რას გთხოვენ, რა ამოცანას გიყენებენ, აი მაღაზია არის ბევრი რამე დაკმოკიდებული. თუ ის ხალხი გთხოვს, რომ შენ ხარისხიანი მორაგბეები გამიზარდე და რაღაც ბავშვებმა მიიღონ აუცილებელი საბაზო იმასაკში რაც ჭირდება, საბაზო მომზადება და
ტექნიკური, ტაქტიკური უნარები განივითა, რომ ელემენტარულად შენი გუნდიდან შენ რომელ ასაკს აწუთნ? მე ბელიგაში ვარ. კი, ბელიგა, ხო, აი ბელიგიდან, ალიგიდან, ხო, რომ ჩემ გუნჩი, დიდების გუნჩი ყოველ წელს 2-3 კაცი მოვიდეს, აი ეგ იქნება შენი შეფასების კრიტერიუმი, მაშინ შენ უბრალოდ თავისუფლად იმუშავებ და არ მოიკლავ თავს, რომ ყველა თამაში მოიგო რა. რა თქმა უნდა, ხა მოგება კარგია, რანა ცუდია, აუცილებლად, მაგრამ მოვა რა, მოგება არ უნდა იყოს ბიზნესანი მაგას აქვს ყოველ შემთხვევაში. ხო და ანუ მაგას ვიძახი, ისეთი სისტემა არის ხა, რომ იზოლებული ხარ, როცა თქვა დაბალ დივიზიონში ხარ, ეცადო რომ აღლა ახვიდე და ავტომატურად გამოდის, რომ ხარ შედეგზე ორიენტირებული. ხო, ნუ ეხა რა გითხრავ, ხო გეუნები ეხა, მე გეუნები რომ საერთოდ სოფლიოში არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, მით უმეტეს სადაც რაგბი კარგად არის განვითარებული, სადაც მოზარდ ბავშთა მით უმეტეს და მოზარდ ასაკში მწვრთნელებს უყენებდნენ მოთხოვნას, რომ შენ ნებისმიერი იმითი ძით მოიგე, იმითი რა ქვია, შეჯიბრი რა. იქ სხვანაირი მიდგომა ამ იმისადმი, რა ქვია, საკითხისადმი. საერთოდ გასაყოფია რა ძალიან, ისე კაცრად არ მინა სიტყვა ვიხმარო, ისე გასაყოფია რა, აი ეს პროფესიონალური და სამოყვარულო შეიძლება. ეხა 15 ბელიგაში 15-16 წლის ბიჭები თამაშობენ, რომელ იმაზე არის მან ლაპარაკით. აი მაგას ვიძახე მეც. მაგაზე ერთ სამას ვითხე, თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. ახო, სიტუაცია მოიტანა, რომ ის სისტემა არის, რომელიც არის, თორე არავის არ უნდა მაგ სისტემაში იყოს საბოლოო ჯამში ყველაფერი ჩაკეტილი, მაგრამ ჩვენი კლუბების ზერელე დამოკიდებულების გამო მოხდა მაგ სისტემების დანერგვა. დაახლოებით 10 წელია უყურებთ ამადაბე ლიგას და მეტნაკლებად ვცხლებ ეგიო სიტუაცია არიან გუნდები, რომ ეს კითხვა დაბაგიო შენს კითხავ რა. მე როგორ შეიძლება რომ განვავითარო ეხა წელს ჩემი გუნდი, როცა ყველა თამაში თითქმის 100 ქულით მოვიგე. ვიღაცა კარგი გუნდები ერთმანეთში თამაშობ და ვითარდებიან, მე ამასობაში ვიჩაგდები. სამწუხაროდ სულ ეგრე ხდება, გვიწევს, იმიტომ რომ აი ეს გუნდები, ვისაც ეთამაშები და 100-ს უგებ, სულ ყოველთვის არიან ყოველ ჯერზე და ვიღაცა სამწუხაროდ ყოველთვის. როგორ აძი შენ წინა სისტემა იმით იყო უკეთესი, რომ რაღაც ეტაპამდე ეთამაშებოდი კარგ გუნდებს და მეორე ისინი გადიოდნენ საჩემპიონო პლეი-ოფში და ეხა ამ ეტაპზე 6-ივე თამაში თუ 5 რაც მომიწია ყველა სამწუხაროდ ჩემზებევას გუნდებთან მომიწია და პლუს კიდე იმით დაზღვეული არავინ არ არის, ეს ყოველთვის სვალებადი ასაკი არის და რომელსაც როგორი ბავშვები გეყოლება რა ვიცი. ცოტა ესეთი თემაა, მაგაზე შეგვიძლია სხვაგან და სხვა დროს ვილაპარაკოთ სხვანაირად. დაახლოებით 7-6 და 8 თამაშამდე უწევს მაინც თუ რაღაცა აიწევ, ხო, იმ წელსვე უწევს. ლიდერებში ასვლა და რა ვიცი, მე მგონი ძალიან კარგი სისტემაა. პირიქით ეხა აკადემიას აი ჩვენ მაგალითად ვიტყვი, ანუ არ გვეკუთვნილო და ალიგაში მაგალითად ზედა დივიზიონში ყოფნა და რაღაც გუნდები დაიშალნენ და ჩვენ ავიწეთ მაგითო. და შესაბამისად გამოიწვია ის, რომ მოთამაშეები დაგვეკუთვნენ, არ ვიყავით იქ ზათ არა და დაბლა უფრო განვითარდებოდა ჩვენი გუნდი მაგალითად. რა პირიქით, რავი, მე მოხდება რა. ანუ ისევ გამოვდივართ ვიწრო კუთხიდან, ვის როგორ. ხო რა. ო, უკაცრავად, აი იმაში რა ქვია, ახლა წერენ კითხვებს სიმონ, არა გიორგი, შენ დაწერე ხო გიო სტატისტიკის მოპოვება აგვილიაო? ო, კი ბატონო, მართალია, მე ალბათ ხედველობაში მქონდა ის, რომ საქართველოსი არ კეთდება რა ეგეთი კვლევები, მაგრამ ნუ ეხა ინტერნეტიდან გამომდინარე შეგვიძლია ეს მოიპოვოთ. რა თქმა უნდა, უფრო ხელმისაწვდომი კარგი იქნებოდა, რომ რა ვიცი, ქართულად იყოს ეს კვლევები და ვიღაც ამაზე მუშაობდეს და საერთოდ რახან ჩვენ აი ამ აღმართ შეუყევით, როგორც იძახიან რა, რომ აინდამაინც ვიძახით, რომ ჩვენ პროფესიონალები ვარ და პროფესიონალებს უნდა ვეთამაშოთ და მოუგოთ, რა თქმა უნდა უნდა ვეთამაშოთ და მოუგოთ და არა მარტო ნაკრების არამედ საკლუბო დონეზეც, ამის გარეში არ გამოვა რა. თუ აქ არ გაჩნდა ხალხი, რომელსაც აკადემიური ცოდნა აქვს ამ საკითხში რა,
ჩვენი უმრავლესობა ჩვენთაგანი მათ შორის მეც ამ საკითხში აკადემიური ცოდნა არ აქვს ზოგმა რაგზით რაღაც რაოდენობის ინფორმაცია მოიპოვეთ მაგრამ საჭიროა ადამიანები რომლებსაც აი ამ აკმეში აქვთ აკადემიური ცოდნა და შეუძლიათ აკადემიურ დონეზე ფუნდამენტურ დონეზე რაღაცა იმუშაონ და რაღაცა გამოიკვლიონ და გააკეთონ რა შემდეგ ამას ასე ვთქვათ გამოყენებით მნიშვნელობას ვინც უფრო ასე ვთქვათ საზრიანი და კარგი და თანამედროვე მწვრთნელია უკეთეს გამოყენებას მოუძებნის ზოგმა შეიძლება ცოტა გვიან ზოგი შეიძლება ცოტა გვიან მივიდეს მაგამდე მაგრამ აუცილებელია რომ ჩვენც რაღაც აი ამ ფერხულში ვიყოთ რა იგივე ესა ეხება არა მარტო იმას რომ დაუშვათ ფიზმომზადებაში გადმოვიღოთ თანამედროვე მეთოდები ხო იგივე რაგბი ტაქტიკა ტექნიკური მომზადება ტაქტიკური მომზადება მენტალური მომზადება თუ ჩვენ დაუშვათ ფიზიკურ და მენტალურ მომზადებაში რაღაცა ფსიქოლოგი გჭირდება და ფიზმომზადების სპეციალისტი გჭირდება ხალხი რომელმაც აკადემიურ დონეზე იცის თუ როგორ ასწავლოს, როგორ აუხსნას, დაუშვათ იგივე ტაქტიკისა და ტექნიკის საკითხები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. ჩვენ ამ მიმართულებითაც თუ არ გავითარდით, გიამას აგვიჭირდება რომ დავეციოთ იმ ქვეყნას. ანუ ერთი კითხვა მაქვს, აი ხა წერან რომ გულისხმობთ რომ სველზე ორიენტირებული მიდგომა და მოთამაშეებზე ორიენტირებული, ანუ აი და მაგისო არევაო, ანუ ეგარახსენეთ, მაგის არევაო შეიძლებაო ვერ გამოვიდესო ისეთიო, ხო, მე მგონი. არა, პირიქით, ძალიან ხშირად ხდება, მეტყობა ვერ გამოვიდეს. ანუ მე, ანუ რა კითხვას, ანუ კვირის გამოვაში მაგალითად, აი თამაშისთვის. კვირის კი არა, ერთ ვარჯიშს შეიძლება, ნახევარი ვარჯიში ერთი სტილით გააკეთო და მეორე ნახევარი მეორეთი რა. და ძალიან ხშირად ეგრეთ ხდება, როცა შე რაღაცა ახალ ილეთს ტექნიკურს ან ტაქტიკურს, აი გაიხსენე რა შენი ვარჯიში ჩვეულებრივი. ხო, ანუ მაგას ნიშნავს ტექნიკურ ან ტაქტიკურ ილეთს. ماشي ხარ მიმთითებელი, ეუნები, შენაკ დადე, კი შენაკ, აი აუჩი, შენიკით გაიქცევი, შენაკით, შენ ამას აცევ, შენ იმას გადმოდი. შემდეგ ამას აი და უკვე თამაში რთავ, ხო? ისეთ სიტუაციაში დააყენებ დაუშვათ, სადაც უკვე მოთამაშე თვითონ აკეთებს არჩევანს და თვითონ მიდის ან ერთი ან მეორე მიმართულებით რა. ისე რომ აი მხოლოდ ერთი მეთოდი გამოიყენო ძალიან იშვიათია ეგ ამბავი რა. და სხვათა შორის აი მიმთითებელ მწვრთნელს რაც შეეხება ვიდეო ნახე ახალი ზელანდიის ლეგენდარული კაცია მწვრთნელის შერკინების მწვრთნელი ზელანდიელების აი ესე დაფუფხავს იმის ქვეშ დაძრება რა ქვია შერკინების ქვეშ აი გაჩერებული ყავს აი ფეხებს უსწორებს შენაკ დადგი ფეხი შენაკ დადგი ეს დერეფანი ბურთის გამოსასვლელი აქ უნდა იყოს არის აი უკიდურესად მიმთითებელი წვრთნელი სხვანაირად არ შეიძლება ისეთი სპეციფიური მომენტია ეგ თამაში რომ მაგას ვერ ეთქვი მოთამ აბა მიდით ეხა შეეყარეთ იმაში რა ქვია შერკინებაში და ვინც ოცხალი გამოხვალთ იქიდან ეს დაიბიჭები ხართ, ნუ ვინც დარჩება, დარჩება. მანდ არ შეიძლება ასე ვთქვათ. ო, ანუ ალბათ აი კვირის დასაწყისში თამაშეზე ორიენტირებული. ანუ კვირის დასაწყისში პირველი ორი ვარჯიში, სადაც უფრო უნარებზე მიდის ვარჯიში, ხარ მოთამაშეებზე ორიენტირებული რა და სხვა და მაგრამ კვირის ბოლოსკენ უკვე ბოლო ვარჯიშები, სადაც უკვე კონკრეტული თამაშისთვის ტაქტიკული და მაგრამ მევა ნახე, როდესაც შეიძლება უნარებზე იყოს ვარჯიში და ძალიან კვეთრად მოთამაშეზე ორიენტირ თუ არასწავლაზე, არამედ დახვეწაზე მიდის საქმე, გაიგე? ანუ ჩვენ ხვეწავთ იმ უნარს, რომელიც უკვე ადრე ვისწავლეთ, რა, აი მითითების გზით თუ შერეული გზით თუ როგორც ვისწავლეთ. აი შემდეგ თუ ამას ხვეწავ და გვინდა სათამაშო სიტუაცია, ჩვენი მიზანი ის ხო არ არის რომ ვარჯიშზე გაგვიკეთოს კარგად მოთამაშემ რაღაცა რა. ჩვენი მიზანია რომ თამაში გაგვიკეთოს ის კარგად. ამიტომ სათამაშო სიტუაციას ვქმნით, წნეხს ვქმნით, ჯერ რა თქმა უნდა პატარას თუ კარგად არ აქვს დახვეწილი და მეორე ვზრდით ამას ხო და აი
წნეხის ქვეშ სათამაშო სიტუაციაში, როდესაც აი ეს მართვადი ქაოსი რო ვთქვი რა, სათამაშო სიტუაცია ქაოსია და იქიდან გამოსავალი თვითონ უნდა მოძებნოს რა. აი ეს თუ კიდევ ვიმეორებ, ილეთის დახვეწაზეა ლაპარაკი და არა სწავლაზე, რა თქმა უნდა შეგვიძლია მოთამაშეზე ორიენტირებული სტილი გამოვიყენოთ. ო, მართვადი ქაოსი ალბათ ყველაზე იდეალური არის მაგამ ბავში შეიძლება. კი, და იცი რა არის უბრალოდ ჩემი აზრით, ჩემი პერსონალური აზრია რა. ოღონ კვირის დასაწყისში ცოტა მეტ სამწუთნელო ოსტატობას მოითხოვს ეგეთი სტილი რა, ვიდრე დაუშვათ მიმთითებლური. ორივე შემთხვევაში, რა თქმა უნდა, აი თავიდან ბოლომდე ეს გიორგის სემინარშიც იყო რამდენჯერმე ნათქვამი და აბსოლუტურად ჩვენ შეიძლება ვერ გავაკეთოთ ჩვენ თვითონ რაღაცა ილეთი რა, მაგრამ აი თავიდან ბოლომდე უნდა ვიცოდეთ ის როგორ კეთდება და ნებისმიერ კითხვაზე უნდა შეგვეძლოს მოთამაშის მიერ დასმულ კითხვაზე პასუხის გაცემა რა. ამიტომ რა თქმა უნდა შეიძლება შენ ვერ გააკეთო და ვერ შევარდე მოედანზე და ვერ აჩვენო, მაგრამ აი ეს როგორ მართო იქ რა დროს რამ მითითება მისცე და რა დროს გააჩერო და რა დროს გააგრძელო, ეს ძალიან კარგად უნდა იცოდე და ხდებოდე. ანუ იმას ნერენისის რო იყო ხო რაღაც ლიტერატურა, მაგას გულისხმობდით? ანუ დროების, ანუ თამაშის დაჭრა და რამდენი წუთი გამოდის მულტი დინამიკაში და რამდენჯერ არა მაგას ეს პირველად ხვათაშორის, იცი, პირველად დაიწყეს ეგ ხვათაშორის ეგ ლიტერატურა ერთი 10 წლის წინ რა. მეგონი დევს ჩვენი განვითარების ჯგუფის საიძეც დევს ეგ თუ არ ვცდე. ისა მაგა ციგნს ქვია მონაკვეთება თუ არჯიში, არ ვცდე. ხო და იცი რა არის, თავიდან დაიწყეს ეგ გამიზნული მომზადება ფიზმომზადების წვრთნელებმა. აი ეს მთელი სტატისტიკა აიღეს და თქვეს რომ ეხა რაღა ისე მოამზადოთ ხო აბსტრაქტ ულად ეს მოთამაში. მოდი გამიზნულად იმ დატვირთვებისთვის მოვამზადოთ და მივაჩვიოთ იმ დატვირთვებს, რომელიც რეალურ თამაში შეხვდება რა. და აიქა დაითვალეს ეს მონაკვეთების რაოდენობა, რამელი რამდენი წამი გრძელდება, როგორ რამდენია დასვენება მათ შორის, რა უფრო მეტია დაუშვათ სირბილი თუ ორთაბრძოლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. იმას კომპლექსურ ვარჯიშებს გულისხმობ იმის ჟაკ ივრენერის? ხო ხო, კომპლექსური ვარჯიში მაპატი მონაკვეთება ლინკ შევაგდე ფაქ და შეიძლება იგივე მასალის საკითხვა. ხო, ეს ციგნი სხვათაშორის არ არის ხა ძალიან ახალი, მაგრამ მაინც აქტუალურია რა. ეს არის რაღაც თემები, რომელიც მე მგონი ყველა მოქმედ მწვრთნელს გამოადგება. კი, აი ჩავარდი და შეგვიძლია. ძალიან საინტერესო ისენია მონაკვეთები სხვათაშორის, აი დღესეც, ანუ 82 წლის თუ რაღაცა ის არის რა ეგ ციგნი რაც არის. ხო, ეგ საკმაოდ ისეთი დიდი ხანია ეგ კაცი ბუშა. მაგრამ აი ძალიან თანამედროვე აი რაღაცა მომენტები არის, რომ და მნიშვნელოვანია ძა. ოიცი ლევან, ნათქვამია რომ ყველაფერი ახალიო, კარგად დაიწყებული ძველი არისო რა. ეხლა ძალიან იშვიათად რომ ახალი ამერიკა აღმოაჩინოს ვიღაცამ, უბრალოდ მიდის იმ მეთოდების აკეთილშობილება, რაც დიდი ხანია ცნობილია. აუ შეიძლება ვწდები, მაგრამ ეგრე მგონია. ბატონი თემურმა მომაწოდა ეგ მასალა ძალიან აძრე და რავი ძალიან გამომაწდა მე. ხო, ახსენებ მაგასაც. ი კარგი რამე, კარგი, რაც თავარია, ყველასთვის ხელმისაწვდომია, არაფერი პრობლემა არ არის, შეგვიძლია ავიღოთ დავიდეთ. სამწუხაროდ რა არის, ირო ეგეთი მასალა უფრო თანამედროვე, უფრო ახალი, უფრო რაღაცა ასე ვთქვათ, აქტუალურია. უამრავი გამოდის და ჩვენ აი ესე კანტიკუნტად არ აი გიორგის ათარგნიც აი გრემ ჰენრიზე სხვათაშორის ძალიან საინტერესო ისაა რა სეზონზე რა. ანუ ეგეც ქართულად არის, მაგის ისიც შეიძლება ეხა აქ ხო? კი ბატონო, აი ეს ლინკია. ეგეც შეგვიძლია დააგდო რა, ძალიან მაგარია. კი ბატონო, და ის ხომ აი თუ რაღაცა მშვიდობა იქნა, რაღაც კარგია და რა ვიცი,
ვცდილობთ რომ იქნება აი მაგ მხრივ რაც გვაქვს ეს ძალიან დიდი ჩამორჩენა ნელ-ნელა ამოიქოს აუ აუცილებელია სპორტული ლიტერატურა ამაზე ლიტერატურა თუ განსაცდელი რაღაცები თავარი წამკითხველი იყოს სტატიები კიდე მით უმეტეს ინგლისურ ტრანსლაციაში რამეა სამწუხაროდ არის ხალხი რომელსაც აი არის ხიანად ძნელია რა უცხო ენაზე კარგათაც რო იცოდე ენა ძნელი არის ხანდახან ისეთ სპეციალური ლიტერატურის სწორად გაგება რა რაც შეეხება ახლა ტექნიკას და ტაქტიკას შეიძლება ჩვენთვის ეს მახლობელი თემა იყოს და რაღაცა მიხვდეთ იქ რაზეა ლაპარაკი ხა ფსიქოლოგიას რაც შეეხება მენტალურ მომზადებას ფიზმომზადებასაც კი რა მიუხედავად იმისა რომ აქ უფრო ჩვენთვის მახლობელი თემები აი მან შეიძლება გაგვიჭirdes და რაღაცა ვერ გავიგოთ ისე როგორც საჭირო არის ამიტომ და მნიშვნელოვანია რომ მან კონდეს მისაწვდომობა კონდეს რაღაცა და კარგით რაღაც მე მგონი კითხები ამოიწურა თუ არ შეგვია რა მინდა რომ გავწელო ლაპარაკი მას, ხები ჩემოვი. გაწელე კაცო, დავ. სხვა საქმე მაინც რა გვაქვს. ჩემთანაც არ იხსნება. აუ, როგორ გავაზია ბაბა? ერთი წამი. ჯგუფში ჩააგდე. იქ გარიმაში. აქ კი არა, ჩატში არ გახსნის, ის უნდა ჩააგდე. აუ მე ჩემთან გახსნა ჩვეულებრივ. მეორე ლინკიც ლევან. აი მეორესაც ნახავ. მეორე. ხო გრემ ჰენრისაც დააგდე, ხო გახსნა ჩვეულებრივ. ხო ესე იგი უნდა ეს გმული უნდა მოვნიშნოთ. ჩვეულებრივად ხსნის. კი. ხო. მოვნიშნოთ და თავაკოს Facebook-იდან არის. სხვათა შორის აი თუ გაინტერესებთ აი ამ ჟერარ ბასტიდის და კრისტიან რამოსის და აი ამ მარკუსიში მოღვაწე წვრთნელების რაც გამოცდილება YouTube-ზე დევს მაშინ მომცეს ის რა ქვია დისკი მაგ იმისი და მე YouTube-ზეც ვნახე რომ არის რა ფილმია საკმაოდ დიდი 2 საათზე მეტი ხანია თუ 3 საათზე მეტი ხანია დიდი 4 ნაწილიანი ფილმი არის რომელიც ერთი წელი აი ერთი ასე ვთქვათ ერთი ჯგუფი აი ეს ერთი წლიანი მუშაობა რომელიც მიდის მარკუსიში აი ეს შეკრიბეს ერთი ჯგუფი და იმას როგორ ამზადებენ ერთი წლის განმავლობაში ყველაფერი თავიდან ბოლომდე არის მოთხრობილი სამწუხაროდ არის მარტო ფრანგულ ენაზე ამიტომ ესე ჩვეულებრივი რაგბის უნივერსიტეტი არის ისა მარკუსი ისე ძნელი ძნელი აღსაქმელი ხა ხო ცოტა ენა მაინც უნდა იცოდეს მაგრამ აი აი ზუსტად ამ მეთოდზეც არის იქ გაკვრით ნათქვამი იქ ნახავთ არის კადრები თვალდახუჭულები დაყავთ ეს ბიჭები და როგორც კი ვიღაცა შეეხება ეგრევე უნდა რაღაც გენაჟი გააკეთოს და დაჭიმოს ბურთები რაღაცა მეორე ბურთი უჭირავს ხელში და ის ბურთი რაღაც უნდა გააუნებელყოს ნუ აი ესე ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მიყავთ იქითკენ არის ეს სპეციალური ვარჯიშები ხო გეუნებით ახლა მე აბსოლუტური დილეტანტი ვარ მაგ საქმეში ამიტომ ახლა ჩემგან არ გამოვა არ იქნება ლამაზი რომ სიღრმეებში წავიდე რა მენტალური მომზადების, მაგრამ კიდე გიმეორებ, რომ აი ძალიან საინტერესო თემაა და ხა რა შეეხება შედეგს აქ თან ფრანგებს ეს შედეგი მე ხა არ ვიცი ამის მიზეზია, სხვა რამის მიზეზია, მე ავარქვიო. საინტერესო მეთოდია და ესე იგი ხო, ფილმის ლინკი კი ბატონო ვეცდები, მაგრამ ქვია ალეკოლ დე რეგბი, აი ესე ქვია, ანუ რაგბის სკოლაში ალეკოლ დე რეგბი, ეგ და მარკუსი რო ჩაწეროთ იმაში რა ქვია, YouTube-ში ეგრევე გამოგიგდებთ იქ კადრებს, იხსნებით 4 ნაწილისგან შედგება ეგ ფილმი.
ძალიან საინტერესო, ხა იქ არა მარტო მაღაზია, საერთოდ როგორ ემზადებიან, როგორ ცხოვრობენ, რა ურთიერთობები აქვთ ერთმანეთს. სხვათა შორის დიდი ის დიდი ნაწილი აქ დათმობილი იქ სწავლას, როგორ სწავლობენ, ეს იმასაკის ბიჭები არიან, რომელსაც ჯერ კიდევ ატესტატი არ აქვს აღებული, ბაკალავრი. ამიტომ იქ ძალიან რახელა მნიშვნელობას ანიჭებენ ამას და რატომ იქ კარგად არის მოცემული. საინტერესო ფილმია, საერთოდ ნახავთ არ იქნება ცუდი. ასეც ჩავაგდებ, აი ადრე ძალიან დაგვეთქვა. აი ერთი რამეა ყველაზე უფრო ისეთი, აი რაც მე ძალიან მომხვდა რა თვალში და ძალიან მომხვდა ისეთი თვალში, როგორც ავთქვი. აი რამხელა სერიოზულობით ეკიდებიან აი ამ პროფესიონალიზმის ინსტიტუტს რა. ესე იგი უზარმაზარი განსხვავება მიდგომ სამოყვარულო მიდგომას და პროფესიულ მიდგომას შორის რა. აი აბსოლუტურად განსხვავებულია. აი თქვენ ნახავთ, ვისაც ვიც ჯერ არიცით და უშო და არ ქონიათ შეხება იქ იმ სამყაროსთან, რასაც პროფესიული რაგბი ქვია. უზარმაზარი განსხვავება, უზარმაზარი განსხვავება. ამ ბავშვებს ზრდიან, რა ვიცი, აი როგორც იმესავით, რა ქვია რა, პარტაგელი ბავშვებივით რა, აი მიყავთ იქ სპეციალური პრობლემთან მოლაპარაკებული არიან, რომ ეს ბავშვი ამას აქვს რაღაც განსაკუთრებული ნიჭი, უნარი, შეგვიძლია ამის განვითარება, არის ალბათო, ესე არეუნებიან რა, როგორ ჩვენთან, რომ ეს ბიჭი კაცო ნაკრებში იქნება და საფრანგეთში წავა და ამას იზავს და იმას. არა, შეიძლება ამისგან რაღაცა გამოვიდეს რა, მაგრამ ამისთვის რაღაც რაღაცებზე უარი უნდა თქვას. აი ამ ცხოვრებით იცხოვროს. ი მარკუსიში ვიც დამყოფი ხართ, ნახავდით ხო, რომ იმაში რა ქვია, როსაც ცხოვრობენ, ძალიან სისუფთავეს იკოხტავე, მაგრამ აი ერთი ციცქნა ოთახია, სადაც ორი ბიჭი ერთად ცხოვრობს და უნდა რაღაცნაირად თავის პირად იმეებზე, ხუშტურებზე უარი თქვან და გაუწიონ ანგარიში თავის მეზობელს. რაღაც არის ისეთი დისციპლინა, ისეთი რაღაცებია, ვარჯიშები, როგორ უდგებიან ამ ვარჯიშებს, ხო? ვახსენეთ ეგან, რომ ამ ხელა პასუხისგებლობა არის ძალიან ძნელია. პროფესიონალი სპორტსმენობა არის ძალიან ძნელი და აქედან გამომდინარე ყველას არ შეუძლია რა. ერთი მონაცემი უნდა კონდეს და მეორე უნდა იცხოვრო ძალიან ესეთი ასკეტური ცხოვრება. მე არ ვამტკიცებ, რომ ყველა ეგრე ცხოვრობს, მაგრამ ვინც ეგრე არ ცხოვრობს, იმის კარიერა გრძელდება 5 წელი და ვინც ეგრე ცხოვრობს, იმის კარიერა გრძელდება 25 წელი რა. და მე ძალიან კარგად მახსოვს და შემიძლია შევადარო და აი ავიც კიკნა აგერ არის, არიან ბიჭები, რომლებიც სადაც უკვე დიდი ხნის სტაჟი აქვს სათამაშო და შეგვიძლია შევადაროთ, აი სიმონი აქ არის, დამოკიდებულება თუნდაც აი იმასთან რა ქვია, ცხოვრების ჰიგიენას რასაც ეძახი, კვება, ეს ვარჯიშის კულტურა და ასე შემდეგ, რა იყო საწყის ეტაპზე. როცა ვაჟკაცობად მიგვაჩნდა, რომ ماشي სასადილოში რო შევიდოდით, იქ ყველაფერი უნდა გადაპარსულიყო და გამქრალიყო რა, ეს ერთითვის მარაგის პური და ასე შემდეგ. და შემდეგ რა მაგალითს გვიჩვენებენ დღეს ეს ჩვენი პროფესიონალი სპორტსმენები? სამაგალითოები არიან რა. ცხოვრების წესითაც, ცხოვრების ასე ვთქვათ იმ ჰიგიენითაც, კვებაზე და ნუტრიციაზე და ფიზმომზადებაზე და ტრავმების მართვაზე აღარ ვლაპარაკობ რა. გავიზარდეთ, არ ვიცი, აი 0-დან რაღაც უსაშველო სიმაღლეზე რა, მაგრამ ეს არ უნდა იყოს ერთი პატარა ჯგუფი რა მოთამაშეები, ასე უნდა იყოს ყველა, ვისაც პრეტენზია აქვს, რომ მე პროფესიონალი ვარ და მე პროფესიული ცხოვრებით უნდა ვიცხოვრო. ხანაერად არ გამომვა რა, არაფერი არ, ანაერ ნიჭერებიც არ უნდა ვიყოთ, არ გამომვა. ანუ ვარჯიშების ლინკი ჩავაგდე, მაგ მარკუსის გვერდი არის, ანუ მარკუსის აი საფრანგეთის
ანუ ფედერაციის ის არის საინტერესოა რაგბი 15, რაგბი 7 და მინი რაგბების, ანუ კი არის მაგათ აქვთ, კი ეგ ძალიან საინტერესო ვარჯიშებია. ძალიან ის არის, მრავალფეროვანია, სხვათაშორის ძალიან მაგრამ მომწონს რა. და თქვენი ბაზაც ის არის, კარგათაა ეს აღწერილი და ბევრი. მაგრამ თუ ვინმე საინტერესებს მეთქი უბრალოდ ის ფილმი ნახეთ, არის მარკუსი ჩაწერეთ უბრალოდ და ამოგიგდებთ. ხანგრძლივობას რო შეხედოთ, იქ არის 1 საათიანზე ნაკლები არც ერთი არ არის რა. ავაგდე კი არა, ლინკი ეგ უკვე არის, სამი ლინკი. ნახეთ, აი უბრალოდ ნახავთ თუ როგორ ცხოვრობენ, როგორ ავარჯიშებენ, როგორ ამზადებენ იქ მოთამაშე. ფათაშორის ჩვენთვის აი ესე ვთქვათ, ეს ფრანგული სკოლა მიზეზებთან და მიზესთან გამო უფრო ახლო დგას ვიდრე ანგლოსაქსური. ეს ცუდია თუ კარგია, არ ვიცი, ესე ვერ ვიტყვი რა, მაგრამ ფაქტია ეგრე, თუ ანგლოსაქსებს სულ სხვა სისტემა მორაგვის მომზადების და როგორ ჩანს ის სისტემა ჯობია, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც კანონმდებლები მოდის ეგენი არიან სოფლიო რაგში, მაგრამ ნუ ჩვენ რა ვქნათ, ესეა რომ სისტემა განათლების, სპორტის და ასე შემდეგ უფრო ახლო არის ფრანგულთან ჩვენი ვიდრე ანგლოსაქსურთან. ამიტომ საინტერესო იქნება იმათი გამოცდილების აზიარება ჩვენთვისაც. აბა კითხები თუ არის და არა? ხო, რავი, ძალიან არ გაგვეწელოს მე შინია. შვენიერი საღამო გამოვიდა. აგერ არის ხო ლინკები, მადლობთ ლევან ჩაუგდია. დიდი მადლობა გიამას. თუ გიორგი, ხო. აბა, თქვენ მადლობა და აბა თქვენიც კარგად